3 ვაშლი დავჭრათ ნაჭრებად. მოვასხათ ლიმონის წვენი. ჯამში ჩავდოთ 3 კვერცხი. დავაყაროთ 1 ჭიქა შაქარი, დავწიფოთ მიქსერით. დავასხათ 3 სუფრის კოვზი ზეთი. ვანილი 1 ჭიქა ფქვილი, დავაყრი 1 ჩაის კოვს გამაფხვიერებელს. გამოდის ესეთი ცომი. მოვათავსოთ ვაშლი ფორმაში. საცხობი ფორმა არის 22 სანტიმეტრი დიამეტრის. მოვაყაროთ ცოტა დარიჩინი და 30 გრამი ქიშმიში. ზემოდან დავასხათ ჩვენი ცომი, მომზადებული. ამოურიოთ. ზემოდან დავასხათ დარჩენილ ცომს. გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 170 გრადუსზე ზედაქვედა წვაკ კონვექციით. დაახლოებით 9 საათი 40 წუთი. გავიდა 40 წუთი. Та-дам!